Cuirasot sta ert marța patriarcot ahtismo sagdrem senakisa da chorotsqus mitropolitma shiom sva sasulierob irebtan ertat qolats minda samabis saxelobis sapatriarkot tazarshi sakuirao liturgia agavlina aghsanishnavia rom didi marxvis pirval cuiras martlmadideblobis zeimi aginishneba qtvis msakhurobis dasrulobis shemdeg mitropolitma shiom revls khadagebit mimarta da tsirvaze tsakitkhuli sakhareba ganmarta Sahelii ta mami sa ta, da zi sa ta, da suli sa tzmendi sa ta. Ce e tanar smerti? Kristes mier sa guarello, mama nu, tzmanu da danu. Levandel cuiras, ezo deba, martmani de blobis, zeimi. Kilo sa u tam dresta, gadmokcem, trulia sa cartelos, catolicos patria, kilia meoris, bolo suasta, lotsua curtheva, segvețios, ce e da trulia sa cartelos, misi lotsua. Estre, rogors, zeimi. Didi Marquis, pirueli cuiris dasas rus, dacesta, hat mebrzolobis, tsualeblobis, damarchebis aghsanishnavat. Magram ak am zeimshi igulismeba zogadat qvela mtsualeblobis eresebis damarcheba martmandebeli eklesiis mier. Amastan dakavshirebit aris shercheuli sakhareba Sadas motrobelia rom upali Iesu Christe midis Galileashi da nahaus Filipes da etqvis mas ro gaqves mas. Shemdeg Filipe midis Natanaeltan. Eseni oriven iqnen Andreas da Petres tanamokhavakeebi Genisaretidan iqnen. Da ipovis Natanaels Filipe da etqvis rom chveno vnakheto iso vizets Mose da țină să armet cu alebi cerdnele. Ieso, Iose bizze, Ieso Nazarevel. Da Nathanaeli modis, upali Ieso Christestan, da rodesac upali, ta inahaus, misken momaual Nathanaels, ambops, sitrebs, rizgamo caris, aes sahareba, gamorceul im, mama ta mier, vinci și adgina ceni, ti sahureba, revandeli. Upali Ieso Christe ambops, Rodaina haus, Nathanael sum, aha, ceșmariti israiteli, rametu mistuis uschoa, zakwa, eset saucar sitkoib sambus. Tau picte taiam sitkoib ze. Ceșmariti israiteli, tu eni sitrom, ak upali Iesu Christe, argulismus, formalurat, marto imasrom, Nathanaeli, eronebit ebraeli iho. Aramet ak igulismeba, uprosulieri tviseba. Rugor ceșmarit israitelis, rugor cutnileba, sagamto erisa, ceuli erisa. Ai magalitat, basi, tminda basi li didi ambops, rom, tminda cerelistus, tama hasiat ebelia, rom, adamianeps, sahel deps, ara, horcielic armoșobis mihedvit, aramet matisatno ebibis mihedvit. Akac, Ceșmaret Israel suțodeps, ara imitom rom abra abishtamo vavali iqo, khortsielat, imitom rom gaxsot upali Iesu Christe bzanebs rom kvebisganats sheilebao, Abrahamis zeni agadginoso, gmertmao. Aramet vimeorep ak igulismeba misi sulieri tvisebebi, rom is aris tsrpeli, is aris tsminda, rom is masshi ar aris zakva, es aris ceșmaret Israelis tviseba. Da, rogorc mashin itkva ceșmaret Israelze dghevandeli Ceșmareti israitelebi vin arian, dghevandeli rceulieri vin aris, garda ebraelebisa, eseni arian quela is christianebi vinc arian ceșmareti sarcmnoebis tsevrni da morcmuneni da monatlulebi da eklesiis tsevrni. Amdenat dghevandeli sakhareba chven gvasavlis tu vin aris ceșmareti martmadidebeli. Amitom aris rceuli es sakhareba. Ara is vinc Tazarși dadis, holot, cum se este sau usilebelia. Martman de beli arare si isvi, spela marhoasit sau, cum se este sau ci luarat cum au unda. Dacă vela lotsue bi zepiratitis, da mteliți mi dați ereli și izile ba zepiratitis, da
რა ვიცი, ყველაფერს კარგად ასრულებს, მაგრამ ეს არ არის ჭეშმარიტი მართლმადიდებელი და ჭეშმარიტი ისრაელი, რაც იგივეა. Маш ვინ არის? Აი პასუხი არის ამსახარებაში, რომ არის ის, ვისთანაც არ არის ზაკვა. ზაკვა ამ შემთხვევაში რას ნიშნავს? Ეს არ არის მხოლოდ სიცრუე, აი ჩვენ როგორც გვესმის ყოფით ცხოვრებაში. Არამედ ზოგადად ყველაფერი რაც ბოროტისგან არის, ეს არის სიყალბე. Ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ადამიანი ცდილობს სხვანაირი გამოჩნდეს, შინაგანად კი არ შეიცვალოს, გარეგნულ ცხოვრებაში ცვლის რაღაცებს და ცდილობს რომ ეჩვენოს ღმერთს და ეჩვენოს ადამიანებს, უკეთესი როდესაც შიგნით სულ სხვანაირია. Აი ეს არის სიყალბე და ეს არის მიუღებელი ღმერთისთვის. Და მისთვის საძულველი არის. Იმიტომ რომ ადამიანი როდესაც თავის სულიერ ენერგიას ხარჯავს იმისთვის რომ მხოლოდ გარეგნულად ვინმეს რაღაცა მოაჩვენოს, რა თქმა უნდა ეს ღმერთისთვის არის მიუღებელი და ეს არის დიდი ცოდვა. Როგორც გახსოვთ თქვენ სახარებიდან უფალი იესო ქრისტე როგორი მობიერებით ეპყრობოდა დიდ ცოდვილებს. Როგორი ალერსებოდა, როგორ წყალობდა, როგორ ცდილობდა მათ გამოსწორებას ყოველთვის, მაგრამ ფარისევლებს რომლებიც გარეგნულად აჩვენებდნენ რომ მართლები არიან და ეგონათ რომ მართლები არიან, ისინი მართლაც სანიმუშონი იყვნენ გარეგნულად. Კიდევაც მარხულობდნენ, კიდევაც ლოცულობდნენ, კიდევაც მოწყალებას გასცემდნენ, ტაძარსაც ინახავდნენ, სამღვდელოებასაც ინახავდნენ, წმინდა წერილსაც სწავლობდნენ, ამას ინახავდნენ და მართლაც სანიმუშონი იყვნენ ყველაფრით, გარეგნული თვალსაზრისით. Მაგრამ იმათეობნეოდა უფალი რომ ნაშობნო იქედნეთან. Რას ნიშნავს იქედნეთან ნაშობი? ეს გველის ნაშობს ნიშნავს. აი ამას რატომ? იმიტომ რომ მათში იყო ეს ზაკვა და სიყალბე. უფალი ამბობს რომ ეგრძალეთ ცომისაგან ფარისეველთა, რომელიც არის თვალთმაქცობა, ანუ ორგულობა. ეს არის ორგულობა, რადგან მე მოგახსენეთ. როცა სიყალბეა ადამიანში. Თორემ ეს გარეგნული თვისებები საჭიროა რა თქმა უნდა. Რაც მე ჩამოუთვალე, მაგრამ შეიძლება ეს ყველაფერი კონდეს ადამიანს, მაგრამ მართმადებელი არ იყოს. Და უფლისთვის კიდევ არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მისთვის ყველაზე ძვირფასი არის ადამიანის სული, რომლისთვისაც მან სისხლი დაღვარა და თავის ცხოვრება გაიღო. ამიტომ დღეს დიდი მარხვის პერიოდში ჩვენ უნდა დავსვათ ეს შეკითხვა, საკუთარ თავს უნდა დავუსვათ. ვინ ვარ მე? ამისთვის არის ეს დიდი მარხვა. Ვარ მე ჭეშმარიტი ისრაელი? აი და ეს თუ კი ეს შეკითხვა იქნება გულწრფელი საკუთარ თავთან, რა შეიძლება პასუხი იყოს ამ შეკითხვაზე, რომ მე ვარ საბრალო და ცოდვილი ადამიანი, რომელსაც ეს საჭიროება გამოხსნა და გადარჩინა და ესეთ ადამიანს გადაარჩენს ღმერთი, ვინც ესე ფიქრობს. Და ჩვენი მიზანია რომ ღმერთს დავეხმაროთ ჩვენს გადარჩენაში. Ეს უნდა იყოს თავარი ამოცანა, რომ შევეციოთ ღმერთს დავეხმაროთ, რომ ჩვენვე გადაგვარჩინოს. Რამე თუ უფალს უნდა რომ ყველა გადარჩეს, როგორც პავლე მოციქული ბზანებს რომ უფალს სურს რომ ყოველი კაცი გადარჩეს და შეიცნოს ჭეშმარიტება, ხოლო ჭეშმარიტება არის თავად უფალი იესო ქრისტე. აი ძვირფასოდ მევოდადებო ესეთი შესანიშნავი სახარება დღეს და თუ ჩვენ ასე ვიცხოვრებთ და ესეთი მიზანი იქნება ჩვენ ცხოვრებაში, მაშინ და რომ ზაკვა არ გვექნება ჩვენ და სიყალბე არ იქნება ჩვენს ურთიერთობებში ღმერთთან და ადამიანებთან, მაშინ ჩვენ შეიძლება გავხდეთ მართლაც ჭეშმარიტი ისრაელები, ჭეშმარიტი ქრისტიანები და ჭეშმარიტი მართლმადიდებლები. გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს და დღეს ჩვენ აღვნიშნავთ კიდევ ერთ ღირსშესანიშნავ მოვლენას. 1990 წელს, ზუსტად აი მართლმადიდებლობის ზეიმზე, მოხდა კონსტანტინოპოლის პატრიარქის უწმინდესი დიმიტრიოსის მიერ, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესთვის და ჩვენ საქართველოს მთელი ეკლესიისთვის მისი სახით ორი სიგელის გადაცემა, რომლითაც აღიარებულ იქნა ჩვენი ავტოკეფალია უძველესი დროიდან არსებული და საპატრიარქო ტიტული.
ეს არის უდიდესი მოვლენა, გილოცავთ. აი ამ დღეს ეს მოხდა, როგორც თქვი, მართლმადიდებლობის ზეიმის დღეს. Და დღეს ჩვენ ვიხსენებთ უწმინდეს დიმიტრიოსაც დიდი მადლიერებით მას. Და რა თქმა უნდა, ჩვენს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს მადლობას წირავთ, იმიტომ რომ ეს აი ამ დიდ მოვლენას წინ უძღოდა მრავალწლიანი, ძალიან დიდი შრომა, დიდი მუშაობა, დიდი მოლაპარაკებები. Და კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის უდიდესი დამსახურება ის არის, თავისთავად ეს მოვლენაც უდიდესია, მაგრამ კიდევ ის, რომ ამ დოკუმენტში მისი უწმინდესობის მეცადინეობით და დიდი ღვაწლის შედეგად ჩაიწერა ის, სწორედ ის, რაც მე აღნიშნე, რომ ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია არის უძველესი დროიდან. იმიტომ რომ იქ იყო აზრი, რომ მოენიჭებინათ ავტოკეფალია, მაგრამ ეს არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა ეს მეხუთე საუკუნიდან. და აი კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ ეს მიაღწია იმას, რომ ჩაეწერათ, რომ ეს კი არ გვენიჭა ჩვენ, არამედ მოხდა აღიარება უძველესი დროიდან არსებული ჩვენი საეკლესიო დამოუკიდებლობის და თავისუფლების. ასე რომ დღეს ყველამ ერთად მადლობა უთხრათ ჩვენ, ჩვენს უძვირფას უწმინდეს აი ესეთი დიდი ღვაწლისთვის. იმიტომ რომ არა მისი უდიდესი ავტორიტეტი, რომ არა მისი საოცარი სიბზნე და დიდი სულიერება, რა თქმა უნდა, ესე ადვილად არ მოხდება, ან შეიძლება საერთოდაც არ მოხდარიყო და ვინ იცის კიდევ როგორ განვითარდებოდა ჩვენი ეკლესიის და ჩვენი იერის უახლესი ისტორიის პერიოდი. ასე რომ ღმერთმა ადღეგრძელოს ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და ჩვენი ერი, რომელიც ოდითგანვე მუდამ იყო ერთგული მართლმადიდებლობის და ჭეშმარიტების, სხვა შორის დღეს კიდევ არის ეს სახარება, იმიტომ არის, რომ ნათანაელი ბოლოს ამბობს, რომ შენ ხარ ძე ღმთისა, შენ ხარ მეუფე ისრაელის, აი ესე ჭეშმარიტის სარწმუნოებასაც გამოხატავს. გარდა იმისა, რომ უზაკველია და წმინდა, ძნეო სულიერად, ასევე აი ჭეშმარიტ სარწმუნოებასაც გამოხატავს და აი ჩვენი კათოლიკოს პატრიარქიც და ჩვენი ერის ყოველთვის იყო ერთგული აი ამ დიდი სიწმინდის და უფალმა მოგცეს ძალა, რომ ესე გაგრძელდეს და ჩვენი ერი მრავალჟამიერ ყოფილიყოს ერთგული მართლმადიდებელი ეკლესიის. ჩვენთან არსმით.